Partija თავისუფალი საქართველო მზად არის ნებისმიერ პოლიტიკურ ძალასთან საჯარო დებატებისთვის. ამის შესახებ დღეს გამართულ ბრიფინგზე პარტიის პოლიტიკურმა მდივანმა თენგიზ ომნიაძემ განაცხადა. მისი თქმით, უნდა შეიქმნას საჯარო დებატების ფორმატის გადაცემა, რომელიც როგორც ხელისუფლებას, ისე ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს ამომრჩევლის წინაშე პოლიტიკურ ოპონენტებთან საჯარო დებატების გამართვის საშუალებას მისცემს. ნებისმიერ პოლიტიკურ ძალასთან, ვისთანაც გვაქვს განსხვავებული პოზიციები, ჩვენ ვართ მზად საჯარო დებატებისთვის ნებისმიერ საკითხზე და ვფიქრობთ, რომ მაღალი პოლიტიკური კულტურის მქონე პოლიტიკოსებისთვის, ვისაც აქვს ამბიცია, რომ ქვეყნის მართვის პროცესებში იქნეს ჩაერთოს, არ უნდა წარმოადგენდეს პრობლემას ამგვარ დებატებში მონაწილეობა და ამდენად ჩვენ ველოდებით სხვა პოლიტიკური ძალების მხრიდანაც მზაობას.